Oficialuri Bako, Tbilisidan David Gargis saqitshi raime saxis datmobaze tsaslas arapirebs. Azerbaijanis tavdatsvis saministros ofitsialur saitze gamokveqnebulia Aliyevis administratsiis tsaromadgelis ganxadeba, sadats natkvamia. Territoria romozet samonastro kompleksi mdebareobs Azerbaijans ekutnis da Azerbaijanulma mkharemis unda daitsvas. Ganxadeba kveqneba im fonze rodesas Tbilisi khelisuflebis tsaromadglebi irtsmnebia rom garejis problema male Azerbaijanul mkharestan ertobliwad mogvardeba. განცხადება იმის შესახებ, რომ საქართველოს აზერბაიჯანის საზღვრის სადავო მონაკვეთზე ყოველგვარიცულება გამორიცხულია, აზერბაიჯანის პრეზიდენტის ადმინისტრაციის წარმომადგენელმა ალი გასანოვმა გააკეთა. აზერბაიჯანსა და საქართველოს შორის არსებობდა ჯერ კიდევ საბჭოთა დროს დადგენილი საზღვრები. დამოუკიდებლობის წლებში ჩატარდა მათი დელიმიტაციის სამუშაოები, რა დროსაც დადგინდა, რომ ამ მონასტრის ტერიტორია აზერბაიჯანს ეკუთვნის. ამიტომ აზერბაიჯანულმა მხარემ ის უნდა დაიცვას. ჩვენ პატივს ვცემთ საქართველოს ტერიტორიულ მთლიანობას, თუმცა ყოველგვარ ტერიტორიულ ცვლილებებზე ლაპარაკიც კი ზედმეტია. David Garajis problemastan dakavshirebit Azerbaijanuli mkharisgan diametralurad ganskhovebuli ganskhadeba dges sakartvelos prezidentis administratsiashi gaketda. საქართველოს აზერბაიჯანის საზღვარზე განიხილეს არსებული ვითარება, რომლის ფარგლებში მიღებული იქნა გადაწყვეტილება, რომ საკითხის სრულ მოგვარებამდე ყოველას, როგორც ასულიერო პერს, ისე მომლოცველს, ასევე ვიზიტორს, ექნება საშუალება მოინახულონ და მოილოცონ დავით გარეჯის კომპლექსის ის ნაწილიც, რომელთან დაკავშირებითაც წარმოიქმნა გარკვეული სახის პრობლემები. ამ საკითხზე დებატები პარლამენტის პლენარულ სხდომაზეც გაგრძელდა. სასაზღვრო ზოლში არსებული ვითარების გამო ოპოზიციამ პრეზიდენტის პასუხისმგებლობის საკითხი დააყენა, რასაც უმრავლესობის პასუხი მოჰყვა. სახელმწიფო ინტერესების ღალატის და სისხლის სამართლის დანაშაულის ჩადენის ფაქტებს, რომელიც მდგომარეობს შემდეგში: სახელმწიფო საზღვარზე დავით გარეჯის სამონასტრო კომპლექსის ტერიტორიაზე მეზობელი სახელმწიფოს მესაზღვრეების მიერ საზღვრის დარღვევის და საქართველოს ტერიტორიის დაკავების დროს ქვეყნის მიტოვება. პრინციპის დონეზე ეს პროცესი გადაწყვეტილია. რაც მოხდა სინამდვილეში და რაც ხდება გარეჯის ირგვლივ, ის ისე განსხვავდება თქვენს მიერ დახატული სურათიდან, როგორც ცა განსხვავდება დედამიწისაგან. ადმინისტრაციული საზღვარი საქართველოს სოციალისტურ და აზერბაიჯანის სოციალისტურ რესპუბლიკებს შორის გაყოფილი იყო ისე, რომ ქედზე გადიოდა და გარეჯის სამონასტრო კომპლექსის 2% მოექცა აზერბაიჯანის მხარეს. საზღვრის დელიმიტაციისა და დემარკაციის ორმხრივმა კომისიამ აზერბაიჯანსა და საქართველოს შორის ბოლო 5 წლის განმავლობაში საზღვრის სადავო მონაკვეთებიდან მხოლოდ 1% შეათანხმა. კომისიის მორიგის ხდომის მოწვევის შესახებ თბილისმა განაცხადი უკვე გააკეთა.